მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია. დიახ, სასაფლაოებზე და რატო ეხლა? მე უნდა ჩავწერო სერიოზული რიტუალი. მე აქ არ მეხუმრება და ხედავთ ხო? აი აქ ჩვენს მტრებს, რომლებიც არ ჩერდებიან, აღარა და აღარ ჩერდებიან. აი ამ საფლავებზე, აი აქ მე წავიკითხავ თქვენს გარეშე აი ამ ყველაფერს, რაც საჭიროა ჩვენი მტრებისთვის და რაც საჭიროა, ესე იგი, რომ გადავიღოთ. ეხლა მე გადავიღებ, გადავიღებ უნდა მეთქვა, აქ რა თქმა უნდა თანხმობა მომცეს მე მიცვალებულებმა. მე ისე არ შემოვსულვარ აქ, აი იმიტომ რომ არც ერთს არ გვაქვს უფლება, რომ შემოვიდეთ და ეს ეხლა კიდე გადავიღებ, ეს უნდა ვიარო საფლავებს შორის, უნდა ვიარო, რომ კარგად, როგორც ჩვენ, მეგობრებო, გვეუბნებიან, ჯადოებს გვიკეთებენ, ჩვენზე ამბობენ, რომ ესე იგი უნდა წავიდეთ მალე ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ ჩვენი ადგილი აქ არ არის, ესე გადაწყვიტეს ხო მტრებმა, ნებისმიერმა კალდუნებმა, კალდუნიებმა, ჩვენი ვეძმებმა, ასე შემდეგ, ვინც ესე იგი დილეტანტებმა, აი აქ უნდა ჩავაწვინო, აი აქ მიუწვინო ამათ მე. აი ეს უნდა მიუწვინო, ხედავთ ხომ? რა თქმა უნდა. ნახეთ, აქ წაიკითხება სერიოზული ჩვენი მეორე კალდუნი, აქ დაწובה, აქ წაიკითხება სერიოზული ლოცვები, ანუ შავი ლოცვები ჩემგან. მე ვამბობ ხოლმე, რომ მე ვარ თეთრი ჯადოქარი, თეთრი მაგი თქვენი, მაგრამ არ გამაბრაზოთ მეთქი ვიძახი, ხო? ვიძახი არ გამაბრაზოთ, იმიტომ რომ მარტო ჩემზე არა, ჩემს გამომწერებზე, ხალხზე, რომელიც ესე იგი არ იმსახურებს, ხო? და არ იმსახურებს და ესე იგი ერჩიან, ხო? აი იმ ხალხს, აუცილებლად, აი ესე მიტოვებული, ნახეთ, მიტოვებული საფლავები, ხედავთ? არ იმსახურებენ და აი ამ ხალხს, ხო? აი ესე უკეთებენ, რომ ესე იგი, მე ეხლა ცოტა დაბნეული ვარ, იმიტომ რომ არ არის ადვილი ამ რიტუალის ჩაწერა. ვინც დილეტანტები არიან, დამხმარეები, ხო? ახალი ნასწავლები და ყველანაირად რომ აი ეს ყვავილები უნდა დავადო, აი ეს ყვავილები მაგათ შვილებს, მაგათ შვილიშვილებს, დედებს, მამებს, ვინც ჩვენზე, ესე იგი, რომ სწავლობენ ეს დილეტანტები, მიხვდით? რომ სწავლობენ დილეტანტები. მე ეხლა საფლავებს შორის დავდივარ. აი ნახეთ. ყველაფერს განახებთ ჩემო კარგებო, ეს ცოტა კი არა და ძალიან განსხვავებული რიტუალია იქნება ჩემგან, მაგრამ უყურეთ, ხო გინახიათ? ერთ მხარეზე მე თუ გავბრაზდი, აი ისიც მეძახის, უნდა გადავიღო. მოდი აი აქედან გადავიღებ, ბოდიშით შემოგეჭრებით, იაზდაბრომ, აი ნახეთ. ესე იგი, ნახეთ, უკვე აღდგნენ სულები და თვითონ დამიძახა აი ამ ოჯახმა, ნახეთ, ეს ნამდვილად უნდა ნახოთ, იმიტომ რომ ესენი დაგვეხმარებიან ჩვენ, მე ტყუილა არ მიმიწევს ხოლმე გული და ასე შემდეგ. და მადლობას მოვახსენებ, ვინც მე ეხლა ესეც მეძახის, იმიტომ რომ აი ესე უყურეთ, ეს იქნება ლოცვებით, ეს იქნება ყველანაირად, ესე იგი, გამზადებული იქნება ჩემგან, მეგობრებო, და აი ესეც უყურეთ, სარეველები ცოტა ჩანს, როგორ ჩანს, იმიტომ რომ. აი, უკნიდანაც გადავიღებ, აი ესე უკნიდან, ესე, უყურეთ? დაწვნენ ჩვენი მტრები, დაწვნენ ჩვენი მტრები. დაწვნენ ჩვენი მტრები, აი განახებთ ზემოდან. ზემოთ საფლავებსაც განახებთ, მეგობრებო. არ შეგეშინდეთ, ნინია თქვენთან ერთად არის. მე ისეთ დაცვებს გაგიკეთებთ, რომ ესე იგი, იყოს, აი აქ უნდა დაწვეს, აი აქ, აი ჩვენი მტერი. მე ისეთ დაცვებს გავაკეთებ, რომ თქვენთან არაფერი არ გადმოვა. აი მეგობრებო, ეს არის გზაჯვარედინი. ჩემი ჩრდილი თუ გამოჩნდა არ შეგეშინდეთ. აი ამ გზაჯვარედინზე უყურეთ, ადის გზა 4, ოჩხ. მაგარია. აი აქ გავუშვებ ჩვენ მტრებს. აი აქ გავუშვებ, მე აქ უკვე 4 კუბი გავაკეთე. აი აქ დავხარე. აი ნახეთ. ასე რომ არაფრის არ შეგეშინდეს. მე ხა მგონი ამით დავხურავ, მოდიან ხალხი და არ მინდა გამოჩნდნენ. მეგობრებო, ვაგრძელებ. ეხა უყურეთ, გზაჯვარედინის მერე დამთავრდა, ხო? აი ეს არის, რა თქმა უნდა, უკაცრავად ფიზიკურად ფორთოჩკა მაქვს ღია, ვერ მივხურავ. ჯერ რომ სანთლები მძლივს დამაგრდა და მერე ძალიან ძალიან ცხელა. ვეცდები მაქსიმალურად, აქ მე ლოცვებს აღარ ვკითხულობ. აქ არის ესე იგი ყველაფერი, რაც საჭიროა, თუმცა ცოტა კიდევ გამოვხურავ. აი ესე და თუ რამე მერე ცოტა შევაღებ. არ ვიცი რამდენი ხანი გაგრძელდება. ესე იგი, აი აქ სადაც ვიყავით, კუბოს ხედავთ ხო? აქეთ და აქეთ არის მთვარე კიდე. მთვარე დევს, ყველანაირად დაცვებში ხართ, კიდე გაფრთხილებთ, არ შეგეშინდეთ, აი იქითაც ხედავთ, აქეთაც ხედავთ, ხო? ეს ჩონჩხები და ასე შემდეგ, ხო? ყველაფერი არის გააქტიურებული. აი ეს გველუკა და ეს ჩონჩხი, ესა დიდი ხნისაა, ეს ცოტა ახალია და კიდე გავააქტიუროთ. ყველაფერი არის დაცული აქეთ იქედან, როგორც უნდა იყოს. ესე იგი, ხედავთ, ნამხელა მახათი აქვს გაყრილი გულის ჩაკრაზე. ეს სანთლები დღეს, რა თქმა უნდა, იქ დაილოცა, მე ხო გითხარით, ყველა აბსოლუტურად. ესენიც უყურეთ, ძაფებთან ერთად შავი, თეთრი ძაფები და ასე შემდეგ, ისა თეთრი მეთქი, წითელი ძაფები. ეს ეხლა რა არის? მე გადავტეხე სპეციალურად, ეს სანთელიც იქ ბრძანდებოდა. და ხედავთ ხო, ეს არის პრივაროტები, ატვაროტები, პრისუშკები და ასე შემდეგ. არა მარტო მამაკაცის და ქალის პრივაროტებზე, აქ არის ყველანაირი პრივაროტი, გოგოებო და ბიჭებო, ჩაქსოვილია ყველაფერი, ეს არის ეკალი, აქ ყრია რაღაც მარილები, აქ ყრია კიდე რაღაცა და მიწა, საიდან იცით ხო, საიდან ყრია მიწა. აქ ყველაფერი უკან გამზადებულია, აი ეს ბალახები ვერ გაუძლო თავის ეკლებით და ასე შემდეგ. ცოტა საიდუმლოებას შევინახავ, რეებია კიდე. ესე იგი დავაჩოქოთ ჩვენი მტერი. აქ შეგიძლიათ სამი მტერი დაასახელოთ. მარტო სამი, მეოთხე არ იმუშავებს. აი ესე გადავტეხოთ, აი ეს პირდაპირ გულის ჩაკრაში აქვს, გულის ჯადოებს რო აკეთებს, რო გვასნეულებს, გასნეულებთ უფრო სწორედ და ეს სანთლები უკვე აი აქ ბუმერანგს აკეთებს და ნახეთ, უკვე აქ ისა წეღან იყო ეშმაკის სახე რქებით. იქეთ ჩემი სანთელი მუშაობს, იქეთ თეთრი და რაც საჭიროა მეგობრებო და კიდევ და კიდევ შევამატებ და შევამატებ. აბა თუ კიდევ ვერ გაუძლო, ეს არის, ესე იგი აქ უყურეთ გულის ჩაკრა, ეს თავი მხრებამდე ყელი, აქედან შემოვახვიოთ ჩვენ ის, რაც წაიღო და წაგვართვა და აი აბსოლუტურად ყველაფერი, ყველა სფეროში ვგულისხმობ. აქ მოკლედ, აი აქ ხედავთ რა არის, ხო? აი ეს რა არის, ხო? მოცელავს ეგრევე, ანუ წაიყვანს სად? აი აქ წაიყვანს. პირდაპირ იქ ისეთი რაღაცეები. წიგნები მე წავიკითხე, მოხმობილია მარა, სული მარა, უძლიერესი და ესე იგი ვინც ესე იგი მტერს ამ უმღერებს იმას, რაც მე სასიკვდილო სიმღერა კითხვით, მარა სიმღერა ქვია, წავიკითხე ამ სანთლებზე. ესე იგი, ნუ სად წავა თქვენ თვითონ უკვე კარგად იცით, ხო? ხო, ქვედა ჩაკრები, აქ ბულავკებით შევკარი, რაც კი არის საჭირო. ეხლა მე თან გავააქტიურებ და თან უყურეთ, თქვენ აი აქ უყურეთ, შეგიძლიათ ამ ბულავკაზეც და ამ ბულავკაზეც ჩააქსოვოთ, რაც გინდათ. სულები აღარ იცდიან, ვააქტიურებ. ეს თან უყურეთ როგორ არის გოგოებო, ბიჭებო, ეს არის მოკლედ აღარ გაუხარია რა, აი საერთოდ რა სიკვდილს ინატრევს. ნუ ეხა თუ მოკვდება რა ვქნა, მე არა ვკლავ, მაგრამ თუ მოკვდება ეგ ეხა მარას რო ვიწვევ, აბა რა გონია, ხო? აი ძალიან რო აი აბარზელი რა, ესე იგი, აი გადაიმასქნეს რა, ბოდიში მომითხოვია, ხო ხვდებით? ეს არის მამაკაცის ასო, ხედავთ ხო, გადავტეხე, რომ მათ ვინც ესე იგი კალდუნები, კალდუნიები, მეზობლები, ბიძაშვილები, მამიდაშვილები, დედამთილები, ვინც კი გინდათ არა, ეხლა მოისმინეთ, თქვენ რომ ბუმერანგი არ მოგიბრუნდეთ, აქ მე პროგრამა კი მაქვს ეგრე, მაგრამ უყურეთ, უდანაშაულო ადამიანი მე აქ არ მყავს. ის თქვენთან წამოვა უკან. ცოტა დაფიქრდით, ვის ჩაიფიქრებთ, მიხვდით, ხო? ეს პრივაროტები კი მამაკაცის ორგანოს იყენებენ, მაგრამ ყოველთვის მარტო სასიყვარულო არ კეთდება. მამაკაცის ორგანო რა არის პირველი ჩაკრა, ხო? რესურსია, ეს არის რესურსი ცხოვრების, ხო? მე ეხლა გავააქტიურებ. მარას ვთხოვ, წაიყვანოს იქ და იმუშაოს ისე, როგორც საჭიროა. ნახეთ რა ხდება. ერთი წაეკიდა, მეორე არ ეკიდება. ოხოხო. ნუ აქაც ხედავთ ხო, ეს არის ქათმის, როგორც ქათამი ისე დევს. ნახეთ. ესე იგი, ცეცხლი ეკიდება ჩემთან ყოველთვის ფოლგას. ესე იგი, ფიზიკის კანონი ხო იცით არა, ვამბობ ხოლმე, მაგრამ ნახეთ, ჩაქვრა. ესე იგი, როგორ წინააღმდეგობს? არ უნდა, ნახე. არ უნდა. არ უნდა. გაგიჟდნენ ჩვენი მტრები, ჩაიფიქრეთ. მაინც ავამუშავებ. არ უნდა სიკვდილი, მაგრამ მაგისი ნებაა. ხო, მაინც ავამუშავებ თქვენ. საშინელ დღეშია, ნახეთ წითელი. ეს არის გამყოფი სანთელი ამ ჩვენი მტრების, თქვენი მტრის. ნახეთ რეები ხდება. ხმა გესმით? აი ესე გვიბრახუნებენ, აი ესე. მე არ გამიკვირდება ხანძარი რო გაჩნდეს აქ. აქეთ კიდე ფოლგა მაქვს, სარკისებურად წაიღებს, რასაც აქეთ გამოუშვებს, თუ ემასქნა, ნახეთ, მე თან ცეცხლს ჩავაქრობ, აქ ცეცხლია. მე აქ ცეცხლი უნდა ჩავაქრო. ნახეთ, ცეცხლი. ცეცხლი. ჯერ არ მინდა რომ წაეკიდოს, მაგრამ მაინც ეკიდება. ნახეთ რეები ხდება. ხალხნო. ნახეთ. აი ესე გამწარდნენ, აი ესე. აჰა, გულის ჩაკრა ძალიან კარგი. გულის ჩაკრა, მშვენიერი. ნახეთ რეები ხდება თქვენ თვალწინ ხალხნო. და იმიტომ უბრალოდ ფანჯარას გამოვაღებ ეხლა, შანსი არ არის. ნახეთ რეები ხდება. რამხელა გველი კიდია, უყურეთ? ოპა! ნახეთ რეები ხდება.. აქ ესე იგი უკვე დალოცვილია იმ ათენაზე. ხედავთ აქ როგორ იმას ქნა? ხედავთ, ნახეთ, ლაგატკა, მიზანში ხართ ამოღებული და გზა ჯვარედინი, ესე იგი მთვარეც მეხმარება, მე აქ აი აქეთ მიდევს მთვარეც. ნახეთ, რა გატკა ამოვიდა, ხედავთ, რა გატკა, ბავშვობაში რო ვისვრიდით ხოლმე რა გატკას ჩამოვარდა. თან ეს მე ასინავი კოლა იმაზე, სპეციალურ ხის ხეზე მაქვს დაყენებული, დამაგრებული და იმიტომ ვერსად ვერ წავა. ვერსად ვერ წავა. მიხვდით ხო? ვერსად ვერ წავა. აი ძალიან რომ მოინდომოს, გამორიცხულია რა. გამორიცხულია ხო ხვდებით არა? ნახეთ, სულ შავი ცრემლები აქვს აქ. ძალიანაც კარგი, ძალიანაც კარგი. ეხა იმუშაოს. აქ ისეთი ენერგეტიკა მიცვალებულების, ვინც მყავს მოწვეული შავი ძალები, თეთრი ძალები, ნათელი ძალები, ასე რომ არ შეგეშინდეთ გოგოებო, ბიჭებო, მე როგორც ყოველთვის თქვენი თეთრი ჯადოქარი გადავღუნე მტერი, მიხვდით? ვითვალისწინებ ყველაფერს, ყველაფერს. ვერ უძლებს, ვერ. აი ესე უნდა იმუშაო, აი ესე გადაღუნული, ნახეთ. ეხლა ყელზე წაეკიდება, დაიხრჩოს სუშნასწები, ბესები, დემონები, ლარვები, ინკუბები, სუკუბები, მთელი ესე იგი პროგრამები, შავი მაგიური, ასევე კალდავსტვო, რო კალდუნიობენ თქვენზე, კალდავსტვო ცოტა სხვა არის, მაგია სხვა არის, განსხვავდება ცოტათი, ბევრით არა, მაგრამ სხვადასხვა, მიხვდით ხო? და ეხლა მე აი აქ რო ჩამოვა, ამასაც გავააქტიურებ. ცოტა ეს მინდა დაიწიოს, ესეც კარგად ტირის. აქ ისეთი ძალებია და ენერგეტიკებია ეხლა, რომ აი არ ვიცი რა. ყველა ძალას ვთხოვ, რაც კი, ყველა მაღალი მყავს, შავიც და თეთრიც მოწვეული, მაღალი რანგის ძალები, ესენი რო ქვესკნელებში ჩადიან და აჰა, დაცვები, ვსიო, გაერღვათ დაცვები. ვსიო, მორჩა, აბა რა გეგონათ. მაღალი რანგის ძალები მყავს მე აქ მოწვეული და იქაც, რა თქმა უნდა, მთელი საათ-ნახევარი ვიმუშავე გადაღების მერე. აი ეს ძაფები ვაგორე სპეციალურად, რომ ჩემი სანთელიც აქეთ გაგიჟდა, რომ აი ესე მოგორდეს მათთან, მათ შვილებთან, თუ შვილები არ აყავს თავის თავთან, ვინც მუშაობს, დილეტანტები, აბა როგორ გამოვა, აბა ესე, აბა როგორი ვარ, აბა ეს წიგნებს რო ყიდულობენ, აი ესეთ შავი გული, შავი ცრემლებით იტირე. და აი ეს ყველაფერი ხო იქნება რა, სად წავა, უკან წავა ეხა მაგათთან, ხო, რა თქმა უნდა. ჩემგან და თქვენგან მოიხსნება, მეზობლებიც კი, ვინც კი აი მართლა ჯადოს გიკეთებენ და ამოსუნთქვას საშუალებას აღარ გაძლევენ, ესე იგი პატკლადებს დებენ, ხო ხვდებით არა? დებენ პატკლადებს და ისა არ განებებენ რა თავს რა, არ განებებენ თავს, ხო? არიან ეხა ჭორიკანა მეზობლები, მაგრამ აი როცა უკვე გადადიან ზღვარს, ხო? აი ეგ მეზობლებიც ჩაიფიქრეთ, მიდით ჩაიფიქრეთ. მიდით ჩაიფიქრეთ. გულის ჩაკრა, ყელის ჩაკრა, სიყვარული, ემოციები. აქ ძალიან ბევრი რამეა შეკრული, ძალიან ბევრი რამეა ჩათქმული, გოგოებო, ბიჭებო. მე ყველაფერს ვითვალისწინებ ხოლმე თქვენთვის, ყოველთვის. ახლა უკვე შეიძლება ცოტა გაჭირდება, მაგრამ ოპა, ჩამოვარდა გადასარევი. აი ესე გეტკინოს. აი აქ სხვათა შორის ჯადოქარი დაიხატა. აი ესე გეტკინოს, გამწარდი.. ამინ. ესე გეტკინოს და გამწარდი. უყურეთ ორივე სანთელს, უყურეთ, დამიჯერეთ ხანდახან ესეთი რიტუალები ძალიან ძლიერია. ხანდახან კი არა, არანაკლებ ძლიერია, ეს უნდა მეთქვა. ხო, მე აქ ეხლა ვუმკლავდები, არ არის ადვილი თეთრ ძალებს, შავ ძალებს, ხო ხვდებით, მე აქ ორივეს ავიღოთ ცეცხლი ყველა იმიდან, გადაუკიდოთ, გავააქტიურებთ. გავააქტიუროთ. ნახევარი. აი ესე გადავტეხავ მე ეხლა მტერს და ეხლა ირბინოს აბა წინ და უკან. ირბინოს წინ და უკან. მომავალი არ ეყოლება პირდაპირ, როგორც კი. კი ნახა კამერა გადმოვარდა, ხტუნაობენ აქ ყველაფერი უკვე. როგორც კი აიღებს ხელს, აი ის რაზეც მუშაობს, კუკლა ვუდუა, ვოლტი, კუკლა ვუდუ კი, ვოლტი, წყევლები და ასე შემდეგ, ჩირქი ნახეთ, ჩირქოვანი, აი ეს არის სუფთა, სულ ეშმაკზე და იმაზეა ნამუშევარი. როგორც კი დაიწყებს კითხვას, ხო? და სანამ კითხვას დაიწყებს, ნახეთ, აქაც მოიკაკვა რაღაცა ფეხები, სულ შნასწები, დემონები, ლარვები, ბესავშინები. ნახეთ, აქაც აი იჭერს, ეპოტინება რას? ემოციებს, გულის ჩაკრას, გულს, სიყვარულს მიხვდით, ეპოტინება. ბოდიში და დაერხა უკვე. ნახეთ, როგორი ცეცხლი წაეკიდა ამათ. და ესე იგი, იქითას როგორ არ უნდა? რო გააქტიურდეს, ნახეთ. ეპოტინება. როგორც კი აიღებს წიგნს, დაჟე გაიფიქრებს, რომ ეხლა მე ავიღო და ეს ხო? სანამ კითხვას დაიწყებს, ოპა, აი იქ აღარ აყავს დედა უკვე რა. აი იქ დასრულდა, ვინც არის თქვენი მტერი. ვინც არ იცით, ხო, ნახეთ, შავი გული, სარკეები, შავი გული, სარკეები. უკან წერია მტერი ამისი და აქ კიდე აი ეს ჯვარი მაქვს მე აქ მერე ჯვარს, რა თქმა უნდა, ზედ დავადებ მე ამას. უბრალოდ არ მინდა რომ ეს აქ იმას ქნას, ეს უნდა დავწვა მერე. უკან გაუბრუნდება, ეს მე მაქვს დაბლოკილი ჩემზე ეს ტუტუცი მტრები რომ მყავხართ და ახლა ჩემივე რიტუალებს რომ ბუმერანგებს მე მიშვებთ, თქვენ რა გონიათ მე ვერ ავგრძნობ? დაკეტილი მაქვს ჩემზე, რაც არ უნდა მოხსნათ ისეთი კლიტეები მიდეს, ვერც კი იპოვით საერთოდ, იმიტომ რომ წიგნში არ წერია ეგ კლიტეები და არც წინაპრებში არ წერია ეგ ჩემ წინაპრებში, ტყუილად ცდილობთ ჩემი თირკმელების იმას ხრეტვას ხოლმე და დააყენეთ რა მეხუთე ადგილი რა, მეხუთე წერტილი, ანუ საჯდომი. აი აქ გაგიშვებთ, აი, ვსო, ჩამოვარდა, ესეც ჩამოვარდა, ქვედა ჩაკრები, პირველი და მეორე ჩაკრები და მესამეც, რა თქმა უნდა, სულიერი ჩაკრა, სასიცოცხლო ჩაკრა, რა თქმა უნდა, სასიცოცხლო ჩაკრა. ეპოტინება, ხედავთ? ეპოტინება, გაგიჟდა, არ ელოდა. ეხა იცით რა დღეშია ჩვენი მტერი, თქვენი მტერი, რომ აი რა მოხდა, ვერ გაიგო. იმიტომ რომ უცებ გუშინ გკლავდათ, ყველაფერი გამოსდიოდა და დღეს ჰოპ და თვითონ მიუბრუნდა, მიუცუნცულდა, მიუსკუპდა, მიხვდით? თვითონ არის ცუდად კვდება. ნახეთ, როგორ ეპოტინება, რეები ხდება, ხედავთ? ხედავთ, თქვენი მტერი რა დღეშია? ჩვენი მტერი ძალიანაც კარგი, ძალიანაც კარგი. ეგრევე მე აქ დავთქვი, ვერ მომიბრუნებთ, არ არსებობს უკან. არ არსებობს, აბა სინჯეთ, აბა მოსინჯეთ, ვინც მოსინჯეთ, ხო ნახეთ რეები დაგემართათ, არა? ხო ნახეთ რეები დაგემართათ, ვინც მოსინჯეთ. ჩაქვრა ერთი სანთელი, ესე ჩაქვრა, ვიღაცა მოკოდა მგონი. მე რაღაცა ნახეთ, ძალიან ცუდად გახდა. ძალიან ცუდად გახდა. ნახეთ აქაც დაიწყო უკვე, დაიწყო მშვენიერი გადასარევი. ნახეთ, დაიწყო, დაიწყო. დაიწყო, ყოჩაღ, ყოჩაღ, ძალიან კარგი. ეს ცოტა მინდა ესე ჩავიდეს, მერე კარგად დაიწვება, დავეხმარები. ნახეთ, როგორი ისინი გაკეთდა. რა. აქეთაც მაკრატელია. კრიჭი, კრიჭი, მაკრატელი, მაგათ თვის, ჩემი სამუშაო მაკრატელი. ნახეთ, გარბის ყველაფერი, იცით აქ რები ხდება? სულ ესე ჰოპ ჰოპ და გარბიან, სად გაიქცევი, სიკვდილში წახვალ. როცა ჩვენი მტრები, აი ეხლა მტერო, ინატრებ რომ ესე იგი ჩვენ მოვკვდეთ და ფიქრობ რომ რით ვეღარ მოკვდი. აი სანამ იტყვი, აქეთ ისეთი რაღაცეები დევს, რაც კადრში არ ჩანს, უკვე შენ დაგიბრუნდება. უკვე შენ დაგიბრუნდება და მე ისეთი სულები მყავს აქ. ნახეთ რეები ხდება, ნახეთ რეები ხდება პროსტო. ნახეთ, ნახეთ, ოპა, არ მიკვირს, არ მიკვირს, ნახეთ, გაგიჟდნენ ხალხნო, გაგიჟდნენ, გაგიჟდნენ. გაგიჟდნენ, არ ელოდნენ. როდემდე უნდა, მე ძალიან ბევრი რიტუალი მაქვს, ძალიან ძლიერები მტრებზე, მეგობრებო, მაგრამ ნუ ესეც ხო უნდა გამეკეთებინა, არა ეს არის რაც არის, მოკლედ ძალიან, ძალიან სერიოზულია, ხვდებით? ძალიან სერიოზულია. მგონი მიხვდით უკვე, ხო? საიდან დავიწყე, როგორი შესაწირები გავაკეთე. ნახეთ, დაბლაც გველი და მამაკაცის ორგანო, კობრა. როგორი შესაწირები გავაკეთე. აბა. აი, მე იმედია მე აქ ხანძარი. როგორი შესაწირები გავაკეთე. აბა. აი ეს ქათმის ხელივით სპეციალური ხე არის ეს. სპეციალურად. ეხა ამას ამოგძირკვავ, აი ესე დაგიგდებ. ესე. ოპაპა, იმედია მეზობლები არ ამომივლენ, არ ნახეთ აქაც რქები, არ მესტუმრებიან მოკლედ. ასე. ასე, მშვენიერია, გენიალურია. აბა რა გეგონა? რა გეგონა? რა გეგონა? რა გეგონა? ნახეთ ჭიაყელები, ხედავთ? ჭიაყელები ვითაა, აი შიგნით ნახეთ, სულ ჭიაყელები ვითაა. სულ ჭიაყელები ვითაა, ხედავთ? სულ ჭიაყელები ვითაა. ხმები გესმით? გესმით ხმები? აი ესეთ დღეში ჩაგაგდებთ მტრებო. ესეთ დღეში მე ვიძახი, კი, თეთრი ვარ, მაგრამ არ გამაბრაზოთ, თორე მე ისეც გავაკეთებ. შაოსნები ვერ მაჯობებენ, შავებს რო ეძახიან თავიანთ თავს, მაგია ერთია. მაგრამ ისინი შავებს ეძახიან, იმიტომ რომ სულ ქვესკნელურ შავ ძალებზე მუშაობენ. რომ თქვენ ვერც დაგესიზმრებათ, არც ერთ წიგნში არ წერია ის, რასაც მე ვიხმობ, ვისაც და რანაირად მე ვმუშაობ, ასევე დაცვები. რა, რო ელოდებით ხოლმე ჩემს სიკვდილს, ჩვენს სიკვდილს ვერ მოგართვით. ხო ხედავთ, რომ ყველაფერი თქვენ გიბრუნდებათ უკან და ასეც გაგრძელდება თუ არ გაჩერდებით. მაგრამ აი ეხა გაჩერდებით, ვეღარ, უკვე ფეხები აღარ გაქვთ. აი ეს სუშნასწები რო გზავნით, თქვენზე გადმოვა, რა თქმა უნდა. ეს ყველაფერი გადმოვა თქვენზე, აბა სად წავა? თქვენ შვილებზე, თქვენ შვილიშვილებზე, თქვენს კლიენტებზე, თქვენ დარჩებით უსამსახუროდ, უფულოდ, აღარავის აღარ ეყვარებით, საერთოდ აღარ ეყვარებით არავის. არავის აღარ ეყვარებით. და ეხა თქვენ დაგიწყებენ ჩხუბს ტყუილა უბრალოდ. თქვენ დაგიწყებენ ჩხუბს ტყუილა უბრალოდ. აი ამის სუნი არ უყვართ სხვათა შორის. არ უყვართ. არ უყვართ. ეხლა მაგათი გრძნობებიდან, მაგათი ყველაფრიდან ავიღებ მე. აი ამას ავიღებ. სიყვარული, სექსი, ნუ სიყვარული ვარდისფერია მაგიაში, მაგრამ მაინც სიყვარული, სექსი. ძილს წავართმევ, მიხვდით? ძილს წავართმევ ეხლა. ვეღარ დაიძინებენ. ვეღარ დაიძინებენ. ეს ბესავშინები, ჩირტავშინები. ეს რო გაშინებენ თქვენ, მიხვდით, ხო? რო გაშინებენ, ეხლა ამათთან წავლენ, უკან გავგზავნი. ისეთ უკვე გავგზავნე, მიხვდით? უკვე გაგზავნილია. უკვე გაგზავნილია. ესე. ესე გაგერჭოს ეკალი. ეს არის მე წლობის ბალახები მაქვს გოგოებო ბიჭებო აქ. ამოსქროლეთ, გთხოვთ, რომ მეუბნებით ნინია ეს ჩაგვიწერე. ამოსქროლვა რა არის, იცით? რომ უნდა ამოწიოთ ქვევიდან აი ადრინდელი დადებული ვიდეოები. ყველა ვიდეო რიტუალი მუშაობს, არ არსებობს რიტუალი, რომ არ იმუშაოს, არ არსებობს ჩემი რიტუალი, რომელიც არ მუშაობდეს. თქვენ თვითონ ამბობთ და ხო ნახეთ, არა, გამორიცხულია. ხო და იმას ქენით რა, უყურეთ. უყურეთ, მოიხმარეთ მშვიდობაში. უყურეთ, მოიხმარეთ მშვიდობაში. ეს საერთოდ არ კეთდება კორპუსში, მაგრამ პეკინზე გამიგიჟდა ხალხი პროსპექტზე. ბოლი გამოდის. ამოსქროლეთ და უყურეთ. ამაღამ ეხლა მე და თქვენ, გოგოებო ბიჭებო, კარგად დაგვეძინება გემრიელად. გემრიელად დაგვეძინება. მაგათი შვილები გახდებიან ცუდად უკვე ამაღამ, როგორც კი კიდე თუ არ დაიწყებენ გაკეთებას, არა. მიხვდით? მე ესე დავაპროგრამე, თუ არ დაიწყებენ და გაჩერდებიან, რა თქმა უნდა, არაფერიც არ იქნება. არაფერიც არ იქნება. მაგრამ თუ არ გაჩერდებიან, ნუ რა თქმა უნდა, იქნება. კი არა. ოჰოჰო, მოკლედ. აბა იქნება თუ იქნება. მიხვდით ხო? აბა იქნება თუ იქნება.. გაუგზავნეთ აი ამ კოცონზე. მე ეხა უფრო ბოლზეც ვმუშაობ, მიხვდით? ბოლს სხვა დატვირთვა აქვს, მიხვდით? ბოლი, კვამლი. შამანებზეც ხო, შამანებითაც ხო მუშაობენ? ხა ზოგი რომ მართლა შეკვეთილი მაგიაა თქვენზე, გკლავენ, ხო? იპარავენ თქვენს ენერგიებს. იპარავენ. აღარ გექნება სიყვარული, აღარ გექნება ემოციები, ხასიათები საერთოდ დაგეკარგება. ოპ-ოპ, ნახეთ რეები მოხდა. საერთოდ დაგეკარგება. აღარ გექნება ემოციები. გაიყინები, როგორც საყინულე მაცივარში ყინულია, აი ესე გაიყინები. აი ესე გაიყინები. გაიყინები. ნახეთ რამხელა გველია? აი ნახეთ რამხელა გველია. რამხელა გველია მოდი. ოპ-ოპ-ოპ. აი ასე. ასე. აბა. აბა რა გეგონა მტერო? ოპა, всё, დაიწყო. ოხოხო, როგორ ისვრის, ნეტა იცოდეთ. ეს კარგია, კარგია. აჰა, ეს დაიწვავს. ესეც აქ. ესე. ეს არის წლობის ნიორი, ნიორის ბოლო. ბოლო, ბოლო. ბოლო, ბოლო. აბა ეხა ცოტა შევამოწმო და ჩაქრობა შეიძლება და გავაგრძელო. აჰა, ოხ, ბუშტი ნახეთ? ძალიან ცუდად აქვთ საქმე. ეხა იცით როგორ დარბიან, სულ ხელები დამეწვა. ნუ რა ვქნა, ჩემი მოწოდება ეს არის დღესდღეობით, რომ მე უნდა დაგეხმაროთ ესე. უნდა დაგეხმაროთ. და მოგიყვანოთ ჭკუაზე, ასე ვთქვათ. მოდი აქ. კარგით. ეხლა უკვე აქ რაც დასაწვავი იყო, უკვე კარგად დაიწვა, კარგად დაიწვა. ეხლა მე ვეცდები, რომ ესე ჩავაქრო, თუ არ და ფოლგას დავაფარებ. ფოლგას დავაფარებ. ნახოთ. ნახოთ, ნახოთ. არა მგონია ეს ესე რომ მეგობრებო, მეორე ტელეფონი ავიღე, საშინელებები მოხდა, ვერ გაგვიძლო მტერმა. გადავარდა, გადაყირავდა ყველაფერი. მერე ვნახავ, სადამდე ჩაიწერა. ნუ გეშინიათ, ეს ყველანაირად იმოქმედებს, თქვენ არ ინერვიულოთ მაგაზე. ნახეთ, გადმოყირავდა ყველაფერი, შავ გულს ხედავთ? აი, შავი გული. აი, შავი გული ნახეთ? შავი გული. აი, მაგათი შავი გული. ეხლა მე, რა თქმა უნდა, დავამთავრებ. დავამთავრებ, აი, როგორმე უნდა დავამთავრო და ძალიან კარგად წავიდა საქმე, ძალიან კარგად, ნახეთ. იმიტომ რომ გაგიჟდა მტერი, გაგიჟდა, უკვე შეეხო. პირველ რიგში კალდუნებს და კალდუნიებს შეეხო. და ნახეთ, აი უყურეთ, აქ ცოტა ნახეთ, გადავიდა ამაზეც და მე. ეხლა აი ესე მინდა დავწვა ერთი წუთით, ერთი წუთით. აი ესე მინდა დავწვა. აბა ნახოთ. ჯვარი მაგათი, ეს დაიწვან, დაიბუგონ. ეს. იფიქრეთ მტერზე, იფიქრეთ. იფიქრეთ მტერზე. იფიქრეთ მტერზე. ეს დაიწვან. რო ვეღარ ამოისუნთქონ. რო ვეღარ ამოისუნთქონ, ვერ გაძლეს, ნახეთ, ვერ გაძლეს, რეები ხდება, ხედავთ? ვერ გაძლეს. ნახეთ, რეები ხდება. კაი რაღაცები ხდება. არ ინერვიულოთ. არ ინერვიულოთ, მეგობრებო. თქვენ არ ინერვიულოთ. ჯვარი დაედოთ. საფლავზე რო გვადებენ ჯვარს, რო გადებენ ჯვარს, ეს შავი სანთელიც მოიღუნა. შავი სანთელიც მოიღუნა. მივეხმარო, მივეხმარო. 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 არა, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი, მოდი, უნდა ნახეთ შავ სანთელს. ესე იგი, გადაიხარა რამდენად, ესე იგი, რამდენი ხანია მუშაობენ მტრები, ხო? რომ ესე იგი, ისე დამძიმდა, ეს ხო ბუმერანგის სანთელია, ისე დამძიმდა, რომ აი რა ვიცი. ხო ნახეთ არა, როგორ დამძიმდა. იმედია ესეც არ გაითიშება. იმედია ესეც არ გაითიშება. აი ამ პარდონ, მაგრამ სხვანაირად ვერ ხერხდება. ვერ ხერხდება. ჩაიფიქრეთ თქვენი მტერი. ეს დაიწვი და დაიფეთრ. დაიწვი და მოდი აქ. ნახეთ, ნახეთ, გარბიან. ხტუნაობენ. ხტუნაობენ. ნახეთ რამდენი ხანი ეს დაიწვით და დაიფერფლეთ. მე აქ ჩემებიც მყავს. აბა. აბა. და გადავარდა. დარბიან, გეფიცები, დარბიან. დარბიან, დარბიან და დარბიან. მამ. ეხლა უყურეთ ამას ხედავთ? ეხლა, აი ეხლა. ფეხი ფეხზე გადაიდეთ და ხელები აი ესე ჩაკეტეთ, ჩაკეტეთ. ჩაკეტეთ ხელები, ფეხები. ჩაკეტეთ. ჩაკეტეთ. მორაკი ხო იცით, ეგ უნდა გავუშვა ეხლა მტერზე. დაუბნიდო, დაუბნიდო თვალები და გონება მორაკი. ეხლა გავუშვებ მე მორაკს მტერზე. გააკეთეთ ისე ხელები, ფეხები, როგორც გითხარით, აუცილებლად, რო ვეღარ გაიგო. ეხა მტერის სახელი თქვით, თუ იცით. На все стороны, с юга, запада, севера, с востока, не поодиночку, а все 40 смерть. И ничего не понимает, так что ты мой враг и враг. მტერის სახელი. Ничего не понимал, не вспоминал. Все 33 раза, не поодиночку, все 40. Твою тумане, как как младенец, ничего не понимает, видит и не видит, слышит и не слышит, так и тебя, мой враг, и моих подписчиков. სახელი მტერის. მიუვიდა იბუთქა, მიუვიდა მორაკი. Не поодиночку, все 40. Все 33 раза. Не поодиночку, все 40. მეგობრებო, იმდენად ესე იგი ძლიერია და იმდენად დიდი ხანი კიცხელა ხოლმე, მაგრამ ეს სანთლები ჩემთან არ იღუნება. ისეთი დამძიმებული ხართ უკვე, აი ამ უაზრო ამათი უაზრო ენერგეტიკებით და რაც თქვენი არა, ეს თქვენი ბრძოლა არ არის, ეს თქვენი ომი არ არის, მიხვდით? არ არის ეს თქვენი ომი. არ არის ეს თქვენი ომი. თქვენ არ უნდა იბრძოდეთ. ეს არ არის თქვენი ომი, თქვენ სხვა რაღაცას უნდა აკეთებდეთ, მიხვდით? მტერის სახელი. გეჭიროთ ხელები და ფეხები მას. მაგათ თუ იციან მორაკის დაყენება, აბა ნინია მიცის თუ იცის. იმიტომ ვიძახი, ჭკუით იყავით, მიხედეთ თქვენს თავს, მიხედეთ თქვენს ცხოვრებას, დაანებეთ სხვის ცხოვრებაში ცხვირების ჩაყოფას. ეს არ შეგრჩებათ ხალხნო, არა. ნუ ესეთი ხალხი მე ესენი არა ხალხი არიან. ნუ საშინლად ესე იგი დამძიმებულია. ნახეთ მეორე ის წაეკიდა ნეტა. ნუ ამ კამერაში არ ვიცი როგორ ჩანს, მაგრამ. არა ჩანს ხო? მეორე ის წაეკიდა. ნახეთ, მეორე ცეცხლი გაჩნდა. მეორე ცეცხლი თვითონ წაეკიდა ხალხო, თვითონ. საიდან რა გაჩნდა, როგორ გაჩნდა, მაგრამ გადასარევად მუშაობს, მინდა ვთქვა, ნუ ტირის და უნდა იტიროს, სხვანაირად არ გამოდის. მოდის და მოდის ეს დაგროვილი, მოდის და მოდის ეს დაგროვილი, მიხვდით? ნახეთ, მეორე ის გაჩნდა ფითილი. მეორე ფითილი. ნუ როგორც ჩანს, ისე ჩანს, ხო, მთავარია ხელს გვიშლიან, მიხვდით? მე ეხა არც გამიკვირდა, რომ ესე მოხდა, იმიტომ წინასწარ დავტენე ეს ტელეფონი, მეორე ჩემი ძველი ტელეფონი დავტენე, მიხვდით, რომ მე ვიცოდი, რომ რაღაცა მოხდებოდა. ჩვეულებრივ რიტუალებზე ხდება ეხა რაღაცა და ესეთ რიტუალზე წარმოგიდგენიათ. ესეთ რიტუალზე აბა რა იქნებოდა? 6 დღე უყურეთ, ვისაც ძალიან კრიტიკული გაქვთ, ვისაც არა და 3 დღე უყურეთ და ნახეთ, თვითონ დადგა ესე. ვისაც არა და 3 დღე უყურეთ. მე ეს მინდა რომ დაგწვა. და რა გავაკეთო? უნდა დაგწვა, არ გეწყინოს, ესეა საჭირო. ნახეთ. ძაღლებმა როგორ დაიწყეს. ისევ ისე დადგა, ხედავთ? <laughs> დავანებე თავი, ესე უნდა ვიმუშავო. ყველაფერი უფლის ნებაა. თეთრი და შავი ძალების ნებაა. ნახეთ. მაგარა, კაი დღეში ვარ. მოკლედ, გითხარით ხო, 6 დღე, ვისაც კრიტიკული გაქვთ. უნდა უყუროთ 6 თვე, ჩაიწერეთ. 6 თვე უნდა უყუროთ. ვისაც კრიტიკული გაქვთ, აი ესე თვეში, ყოველ თვე, თვეში 6 დღე. ვისაც არა 3 თვე უყურეთ, თვეში 3 დღე. მიხვდით ხო? ხო ხვდებით არა? ხო, და გამოსასყიდი იქნება, ნუ ეხა ექვსიანები უნდა იყოს ციფრები აქ, აუცილებლად ექვსიანები უნდა იყოს. და მოდით ეხა როგორ გადავა იქ ექვსიანი, ხუთი. რო ჩაგეთვალოთ, მიხვდით მე იმას, იმიტომ რომ ძალიან ხო ხედავთ სად ვიყავი, რა გავაკეთე, როგორ გავაკეთე. ექვსიანი და სამი, საერთოდ სამი ექვსიანი ან ორი ექვსიანი. მე ეხლა სხვანაირად გადავიანგარიშებ და მაშინ ისევ 31 ლარი იქნება გამოსასყიდი. ნახეთ რეები ხდება, რაზე ვმუშაობდი და სად ვიყავი და როგორ ხო. აქ მე კიდე უნდა გავაკეთო შესაწირები, შესაწირი სხვა არის და დანარჩენი კიდე რაღაცები სხვა არის, მიხვდით ხო? დანარჩენი რაღაცები კიდე სხვა არის. აი ესე ლაგამი იყო გამოდებული, ეხლა გავხსენე, აი ნახეთ. მე ამით დავამთავრებ, ეხლა უთქვენოთ. აი ესე დავამთავრებ ერთი წუთით. ერთი წუთით მეგობრებო, თქვენთვის, თქვენ გაგიშვებთ ერთი წუთით, ერთი წუთით, ერთი წუთით. ხო, არ შეიძლება ისე. ისე არ შეიძლება. ძალები აუცილებელია. ჩემი სანთლიდან ძალებთან გამოსასყიდი. რო არ მოგიბრუნდეთ უკან, რო არ მოგიბრუნდეთ უკან. აჰა, ესე. გაწმინდოთ, გაწმინდოთ, ყველაფერი გაწმინდოთ. გაწმინდოთ. თქვენ, აი ეს, თქვენ. ესე რვიანში სასროლოდ ბედნიერები, ჯანმრთელები ვიყოთ. ეს სიყვარული, გათხოვება დაქორწინება, კაი სამსახური, ყველაფერი კარგი. მოკლედ ეს სანთელი გადასარევად მუშაობს, აი ეს შავი სანთელი, ესე ესეთ ბუმერანგებს და აბრატკებს აკეთებს, რომ ეს ჩავაქრო. უი, რა სურნელია. ვინც გრძნობთ სურნელს, შეიძლება ეკრანიდან იგრძნოთ. არ გაგიკვირდეთ, ვისაც განვითარებული გაქვთ. მოკლედ, აი ესე დავამთავრებ თქვენ, არ დავხურავ მე, არ დავხურავ მარილითაც კი, იმიტომ რომ მე აქ სხვანაირად უნდა დავამთავრო, ძალიან სხვანაირად უნდა დავამთავრო და ბედნიერებას გისურვებთ, რომ აი საერთოდ აღარ შეგხვდეთ ცხოვრებაში აი ესეთი მაძუნგალა, არა მკითხე მოამბე, მიტყიპე და მიაგდეო თუ როგორ, აჰა, მივაგდე, მივიტყიპეთ და მივაგდეთ, ხო? ძალიან ცუდად შეიქნება და ნუ ეცდებით, რომ ვინმეს ცუდი გაუკეთოთ, თქვენზე დაბლოკილია, თქვენზე, მე ამათი ჭუჭი არ მჭირდება სანთლები, თქვენზე დაბლოკილია შაოსნებო, ბედნიერების მკვამლი რო აგდით ხოლმე, ვაიმე მე ესე ვარ და მაგარი ვარ და ეშმაკს ვემსახურები, ეშმაკსაც არ ემსახურები შესაცოდაო, ქვესკნელს ემსახურები, თორე ეშმაკს რო ემსახურო კიდე რა გიჭირს. მოკლედ მიყვარხართ. <laughs> წავედი მე სასწრაფოდ უნდა დავამთავრო ეს და მომავალ შეხვედრამდე აბა..